ღია ეთერში დაგიბრუნდით გადაცემით ჯანმრთელი დილა, როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო აქტუალურ მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბრებთ. ჩემი სტუმარია ნეონატოლოგი, პედიატრი ნინო გორგაძე, ზამთრის ვირუსები, ვირუსული ინფექციები, მკურნალობა, რა თქმა უნდა, დიაგნოსტიკა, პრევენცია და ასევე მზადება გაზაფხულისთვის. ნინო, მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ და რაც შეეხება სეზონურ ვირუსებს, ზამთარი ფაქტიურად უკვე იწურება, შესაბამისად, იმედია, რომ ეს ზამთრის ვირუსებიც გადაივლის, თუმცა იყო რთული პერიოდი, დეკემბრის თვე, მომართვიანობა ძალიან მაღალი ჰქონდათ. ხო და აი ახლა რა მდგომარეობა, რომელი ვირუსები მუსირებენ და როგორ ხდება მკურნალობა და პრევენციაც, რა თქმა უნდა, საინტერესო. კი ბატონო, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. მივესალმებით თქვენს სმენელს, მოგახსენებთ, რომ დღესდღეობით გავრცელებული არის სეზონური ვირუსები, რომელიც იწვევენ ძირითადად რესპირატორულ ვირუსულ ინფექციებს, ანუ ზედასასუნთქების დაზიანებას. ძირითადად გავრცელებული არის ესე იგი გრიპის ვირუსი, ინფლუენზა A და B ტიპის ვირუსი, თვითონ A ტიპის ქვეტიპი არის H3N2 და H1N1, შემდეგი მეორე ტიპი არის B ტიპი, თუმცა უფრო ნაკლებად გვხვდება. ასევე გრიპის ვირუსთან ერთად გვხვდება SARS-CoV-2, რომელიც COVID ინფექციას იწვევს, ანუ COVID-19 და გავრცელებულია რესპირატორულ სინციტიალური ვირუსი. თვითონ ამ ვირუსს თითქმის ერთნაირი კლინიკა ახასიათებს, თუმცა ყურადღებას შევაჩერებთ ძირითადად განმასხვავებელ ნიშნებზე. მაგალითად, გრიპის ვირუსი ძირითადად პირდაპირ იწყება მაღალი ტემპერატურით, 39 და მაღალი თავის სახსრების, კუნთების ტკივილი, ძირითადად უფრო ესე იგი მატულობს ეს ინტოქსიკაციის ნიშნები, შეიძლება გულისრევა, ღებინება თან ახლდეს, სასუნთქების დაზიანება, რა თქმა უნდა, ხველა, სურდო, ყელის ტკივილი, ასევე მუცლის ტკივილიც ხდება, ანუ უფრო ესეთი მძიმედ მიმდინარეობს ვიდრე სხვა ვირუსები. რაც შეეხება COVID-19, COVID ინფექციას, უფრო მეტად ახასიათებს უფრო დაბალი ტემპერატურა, ყელის ტკივილი და ძირითადად მშრალი ხველა. რაც შეეხება რესპირატორულ სინციტიურ ვირუსს, რომელიც ამჟამად არის გავრცელებული, მოზრდილებში უფრო მსუბუქად მიმდინარეობს, მაგრამ განსაკუთრებით ყურადღებას საჭიროებს 1 წლამდე ბავშვები და რა ახასიათებს მას, ხო? ეს არის ხველა, ხიხინი, სუნთქვაში ხშირად დამხმარე მუსკულატურა არის ჩართული, ვინაიდან ამ დროს ნახველის გამოყოფა პატარებში არის უფრო გაძნელებული და ხშირად ბავშვები წლამდე ასაკში კლინიკაში ხვდებიან ზუსტად სუნთქვის უკმარისობის გამო. რაც შეეხება ეს ძირითად სიმპტომებს. აი რაც შეეხება მკურნალობას, ანუ ერთი სახის მკურნალობა ტარდება სამივე შემთხვევაში კი, პირველი რიგის მკურნალობა ძირითადად 2-3 დღის განმავლობაში უნდა დავაკვირდეთ სახლის პირობებში, თუ ტემპერატურა არის მართვადი, თუ იღებს ადეკვატურად სითხეებს, ამ შემთხვევაში დაავადება 4-5 დღეში თავისით უკუგანვითარებას განიცდის, მაგრამ თუ მაგალითად გრძელდება მაღალი ტემპერატურა, არ იღებს სითხეებს, ხო, არ ემორჩილება სიცხის დამწევებს, აქვს ხველა, სუნთქვის უკმარისობა, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში პედიატრს უნდა მივმართოთ. და ზოგადად არაერთხელ გვისაუბრია ამ თემაზე და კიდევ მინდა აქცენტი გავაკეთოთ. ვირუსების დროს ანტიბიოტიკების მიღება მიზანშეწონილი კატეგორიულად არ შეიძლება. ვირუსების დროს პირიქით შეიძლება ესეთი შეოქსეოდი პროცესები გამოიწვიოს, კატეგორიულად არ შეიძლება პედიატრთან კონსულტაციის, ანალიზების გარეშე ასეთ ბინის პირობებში მშობელმა გადაწყვიტოს ანტიბიოტიკის დაწყება. კი ბატონო და ანუ უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, სიცხის დამწევი, როდესაც უკვე 39-ია სიცხე სიცხის დამწევი აუცილებლად იბუპროფენი ან პარაცეტამოლის ჯგუფის ანტიპირეტული საშუალებები ინიშნება. თუ ბავშვი აქტიურია 38 და 5-ზე, შეიძლება არც კი მივცეთ სიცხის დამწევი, იმიტომ რომ სიცხე როგორც მოგეხსენებათ არ არის, ხო, დაავადება, ეს არის გარკვეული დაავადების ჩივილი, სიცხეს არ უნდა ვებრძოლოთ, უნდა ვებრძოლოთ თვითონ დაავადებას. ამიტომ თუ ბავშვი არის აქტიური 38-ზე, 39-ზე კი შეიძლება არ მივცეთ, მაგრამ ამ პირობებში აუცილებლად ყოველ 10-15 წუთში ერთხელ ადეკვატური რაოდენობით მივაწოდეთ სითხე. ყოველ განსაკუთრებით წლამდე ასაკში ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა რამდენად მნიშვნელოვანი ამ დროს ელექტროლიტების მიწოდება? ძირითადად არის უფრო წყალი, კომპოტები და ასე შემდეგ. ელექტროლიტები თუ გვაქვს ღებინება, თან ახლავს ფაღარათი, რა თქმა უნდა, ელექტროლიტებით შეიძლება მივცეთ. დიახ და აი ხშირად გვსმენია, რომ მშობლები დაუშვათ პროფილაქტიკისთვის აძლევენ ელექტროლიტებს და ეს რამდენად მისაღებია?
საჭიროა დავუშვათ თუნდაც თვეში ერთხელ რა? არა, პროფილაქტიკისთვის ელექტროლიტები არ გჭირდება. არა, რა თქმა უნდა. ანუ ამბობენ ისიც რომ აი ნაკლებ სითხეს იღებს დავუშვათ არიან ბავშვები, რომლებსაც წყალი არ უყვართ. კი ბატონო. დიახ და აი აქედან გამომდინარე ვაძლევ ელექტროლიტებს. აი ხშირად მსმენია ანაცვლებს ელექტროლიტებს. ანუ არ ანაცვლებს, აბსოლუტურად სხვადასხვა შემადგენლობა აქვს. სითხე შეიძლება მიიღოს იგივე სახლში მომზადებული კომპოტების, უშაქრო კომპოტების სახით და არ არსებობს ბავშვი, რომელსაც რაიმე არ ასე ვთქვათ, გასაღები არ მოუძებნთ, რომ სითხე ვერ დალიოს. თუნდაც მას შესაძლებელია რომ დავუშვათ წყალში ლიმნის სვეთი. კი, შეიძლება თუ სიამოვნეს, უფრო მოზრდილ ასაკში კი რა თქმა უნდა, ეს უფრო სასიამოვნოა. კი ბატონო. და რაც შეეხება კვებას, ანუ როდესაც ბავშვს მაღალი სიცხე აქვს, როდესაც აქვს ვირუსი, რა თქმა უნდა, მადა ეკარგება. კი ბატონო. და რა არის ის მნიშვნელოვანი პროდუქტი, რაც უნდა მივაწოდოთ? ბავშვი, რა თქმა უნდა, ხა წვნიანს ერიდება ამ დროს, არ იღებენ ბავშვები ძირითადად. ხო, მაგრამ აი რა სახით და რა მივაწოდოთ? ну, ძირითადად მაინც ამ შემთხვევაშიც რჩება სითხეების მიღება. ხო, თუ რამე საკვები სიამოვნებს ბავშვს, რა თქმა უნდა მივცეთ. თუ არ სიამოვნებს, ძალით არ უნდა მივაღებინოთ არანაირი საკვები. თუ ამ პერიოდში იმდენად გაძნელებულია საკვების მიღება, რომ აგრეთ წოდებული აგრესიული ფასტ-ფუდებიც კი შეიძლება შევთავაზოთ, რომ ნებისმიერ სახით რომ დანაყარდეს. რაც ეს სიამოვნება, მაგრამ ძირითადი არის მაინც სითხე, წყალი და კომპოტი. კი ბატონო, და რაც შეეხება სიცხეს იმ შემთხვევაში, დავუშვათ თუ სიცხე იწევს 3 საათში ერთხელ, 4 საათში ერთხელ, იმიტომ რომ სიცხის დამწევს აქვს თავისი მიღების ინტერვალი, ხო? ამ შემთხვევაში რას ვაკეთებთ? ანუ ვაძლევთ მაინც თუნდაც 3 საათში ერთხელ დამწევს, ვანაცვლებთ თუ ერთი და იგივე მედიკამენტით დავუშვათ პრეპარატით. პირველში გასათვალისწინებელია ბავშვის ასაკი, წლამდე ასაკში, რა თქმა უნდა, თუ 3 საათში ერთხელ გვჭირდება სიცხის დამწევის მიღება, აუცილებელია, თუნდაც არ იყოს 3 დღე გასული, პირველივე ან მეორე დღეს მივიყვანოთ პედიატრთან. რაც შეეხება მოზრდილ ასაკში, ხო, უნდა გავითვალისწინოთ სხვა თანხმლები მოვლენები, თუ ამ სიცხის პერიოდს თან ახლავს სუნთქვის გაძნელება, ხველა, ბავშვი არის ძალიან მივარდნილი, ესეც უკვე საგანგაშო ნიშანია. მაგრამ თუ არის მხოლოდ სიცხე, არის პირველი დღე და ბავშვი სჭირდება 3 საათში ერთხელ, ამ შემთხვევაში შეგვიძლია ჯგუფების მონაცვლეობა, მაგრამ თუ 4 საათია გასული და ვიცით რომ დავუშვათ გარკვეული იბუპროფენის ჯგუფი მოქმედებს 4 საათში ერთხელ, თავისუფლად შეიძლება ეს იბუპროფენი მივცეთ. ან აცეტამინოფენი თუ ვიცით, ანუ იგივე პარაცეტამოლი თუ მოქმედებს, ამ შემთხვევაში 4 საათში ერთხელ და 6 საათში ერთხელ თავისუფლად ერთი და იგივე ჯგუფი შეგვიძლია გავაქცელოთ. დიახ და შუალედებში რამდენად მისაღებია გაგრილების მეთოდი? გაგრილების მეთოდიც კი, რა თქმა უნდა, დამხმარე მეთოდია, თუმცა უფრო მეტად აქაც მაინც 5 წუთში ერთხელ 5-10 მილიტრის სითხე უფრო მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია და აი წლების წინ დავუშვათ იყენებდნენ გვახსოვს ჩვენ ძმრიან წინდებს, რომელიც კატეგორიულად აკრძალულია. კი ბატონო, ხშირად ამ შემთხვევაში ხდება ტემპერატურის სწრაფად დაცემა და განსაკუთრებით წლამდე ასაკში საშიშროება არის იმის, რომ კრუნჩხვა განვითარდეს. ამიტომ და მნიშვნელოვანი ნიშანი კიდევ რომ სიცხე მართოთ, უნდა შევამოწოთ ხელფეხი. ხელფეხი თუ ცივია, ეს უნდა გავათბობ და უფრო ადვილად დაექვემდებარება სიცხის დამწევსაც. კი ბატონო და ზოგადად რაც შეეხება ხველას, ხშირად მშობლები სჩივილი არის ის და ბავშვები ძალიან წუხან, დასრულდა ვირუსის პერიოდი, თუმცა ხველა დარჩა. რამდენ ხანს გრძელდება ეს ხველა და როგორ უნდა ვებრძოლოთ? ხველის გამოწვევის მიზეზი, როგორც მოგეხსენებათ, არის სხვადასხვა, ეს არის ვირუსული ინფექციები, შეიძლება იყოს ალერგიული ხველა, ამას რა თქმა უნდა პედიატრი განსაზღვრავს, თუმცა დიფერენცირება მოხდება, თუ ხველა გრძელდება 2 კვირაზე მეტი, 2 კვირამდე შეიძლება გაგრძელდეს ხველა, მაგრამ 2 კვირაზე მეტი როცა გრძელდება, ასევე განმეორებით ვიზიტი აუცილებელია ექიმთან გავიაროთ. კი ბატონო, და რაც შეეხება ბაქტერიულ ინფექციებს, ამ შემთხვევაში ანტიბიოტიკის ჩართვა აუცილებელია. როდესაც ესე იგი გრძელდება მაღალი ტემპერატურა, ექიმს შეაფასებს და შეიტანს ბაქტერიულ ინფექციაზე, კეთდება სისხლის საერთო ანალიზი, იგივე C-რეაქტიული ცილა, შეიძლება გულმკერდის რენტგენოგრაფია და ასე შემდეგ. თუ დადასტურდა ბაქტერიული ინფექცია, რა თქმა უნდა, ანტიბიოტიკის ჩართვა უნდა მოხდეს. თუმცა ექიმთან ვიზიტის გარეშე ანტიბიოტიკის მიღება კატეგორიულად არ შეიძლება. არ შეიძლება. კარგით და საუკეთესო პრევენცია რა არის ვირუსების?
საუკეთესო პრევენცია ისევ და ისევ არის ჰიგიენა, ჯანსაღი-კვება. ჰიგიენაში იგულისხმება ხელების ხშირად დაბანა, ზამთრის პერიოდში ზუსტად ზამთრის ვირუსების გავრცელება ზუსტად დაკავშირებულია სიცივის დადგომასთან, ვინაიდან ამ დროს ფანჯრები უფრო დახურულია, მეტად ვართ დახურულ სივრცეში და მეტი კონტაქტი გვაქვს და სწორედ გავრცელების გზები უფრო ისეთია, ხო, აქტიურად ხდება ინფექციის გავრცელება. ამიტომ ოთახის ხშირი განიავება, ხელების დაბანა, ოთახის სველი წესით დღეში ორჯერ მაინც დასუფთავება, ჯანსაღი კვება, ჰაერზე დიდხანს ყოფნა, 1 საათი მაინც გასეირნება, ფიზიკური აქტივობა, ეს არის, რა თქმა უნდა, პრევენცია ვირუსების. დიახ, აი დაბალი სიცხის დროს მიზანშეწონილია თუ არა ჰაერზე ბავშვის გაყვანა? კი ბატონო, ჰაერზე ბავშვის გაყვანა ყოველთვის არის შესაძლებელი, რა თქმა უნდა, კი. კი ბატონო და ისევ კვებას მინდა მივუბრუნდეთ, ვირუსების პერიოდში, რა თქმა უნდა, როგორც თქვენ ისაუბრეთ, ამაზე ძალიან მნიშვნელოვანია სითხის მიწოდება, რა თქმა უნდა მივაწოდოთ ის, რაც სიამოვნებს ბავშვს, თუმცა ზოგადად არის თუ არა ჯანსაღი კვება ერთ-ერთი საუკეთესო პრევენცია. რა თქმა უნდა, პირველ რიგში რადგანაც ვახსენე, რომ ერთ-ერთი ზუსტად რო პრევენცია მოვახდინოთ ვირუსების არის ჯანსაღი კვება. ჯანსაღი კვებაში იგულისხმება ეს მრავალფეროვანი საკვები, უნდა მიიღოს ცილები, ცხიმები, ნახშირწყლები, ეს იქნება ხორცი, ხორცის პროდუქტები, კვერცხი, ღერძის პროდუქტები, აუცილებლად ბურღულეული, ბოსტნეული ხილი, უნდა მიიღოთ აუცილებლად ამ შემთხვევაში სეზონური ხილი, სეზონური ბოსტნეული და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა და რაც შეეხება ხორცს და თევზეულს, რა მონაცვლეობით უნდა მივცეთ კვირის მანძილზე? კვირაში 2-3ჯერ მაინც რეკომენდირებულია, რომ ბავშვმა ხორცეული მიიღოს. თუ ყოველდღე არა. ანუ მონაცვლეობით და თევზი კვირაში ერთხელ მაინც. დიახ, და ეს მითია თუ რეალობა, როდესაც ამბობენ, რომ თევზის მიღებისთვის საუკეთესო პერიოდი არის ზამთარი და ზაფხულში უნდა მოვერიდოთ. თუ თევზი სანიტარულად ნორმალურად არის შენახული, მთელი წლის განმავლობაში შეგვიძლია რა თქმა უნდა მივირთვათ. კი ბატონო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კი, აუცილებელია. კი ბატონო, აი რაც შეეხება ხორცს, დავუშვათ, ამასაც ხშირად მშობლები გვეკითხებიან, ეს იქნება დავუშვათ ძროხის ხორცი, ეს იქნება თუნდაც ღორი, ანუ აი ღორის ხორცის მიცემა მიზანშეწონილია პატარა ბავშვისთვის. პრინციპში ბოლო მონაცემებით უკვე მიზანშეწონილია ძროხის, ღორის ხორცი, ინდაურის ხორცი აბსოლუტურად. ინდაური მე მგონი ძალიან სასარგებლოა, ასევე ღორის ხორცის, თუმცა იგულისხმება მწვრე ხორცი და არა მსუქანის. და ალბათ მოხარშული სახით. მოხარშული სახით, რა თქმა უნდა, ჯანსაღია უფრო ნებისმიერი საკვები. კი ბატონო, და არიან ბავშვები, რომლებიც ბოსტნეულს, დავუშვათ, ცოცხალ ბოსტნეულს არ მიირთმევენ და როდესაც ხარშავთ, იკარგება თუ არა აი ეს სასარგებლო მისი აი ყველა შემადგენელი. ბოლომდე რა თქმა უნდა, შენარჩუნება არ ხდება, მაგრამ არ უნდა მოხარშოთ ძალიან, რომ შენარჩუნებული იყოს ის თვისებები. დიახ, აი სხვა ჯერს კარტოფილზეც ხო ამბობენ, რომ ძალიან მოხარშული და ჩახარშული არ არის. არ უნდა იყოს და აი დღის რაციონი რო ავიღოთ, ანუ რითი უნდა დავიწყოთ საუზმე? ანუ ასაკი გასათვალისწინებელია. რა თქმა უნდა, ჩვილბავს ვიცით. ასაკი 1 წლიდან უნდა საკვები იყოს. აი ბაღის ასაკი. დილით ფაფა, შემდეგ უნდა იყოს რაღაცა წახემსება სახით, სადილი და ვახშამი. დიახ, და ფაფა მონაცვლეობით. ფაფა მონაცვლეობით, რძიანი ფაფები, შეიძლება ურძეო ფაფები, ურძის ალერგია აქვს ამ შემთხვევაში. და რა თქმა უნდა, ეს ფაფები, ბოსტნეული, სპიურები, ხორცი აუცილებელია, თევზი და ეს მონაცვლეობით ყოველი. ითვლება თუ არა ხილი ცალკე კვებად? ხილი შუალედში შეიძლება მიირთვას ბავშვმა, კი. შეიძლება, კი ბატონო. კარგით და რაც შეეხება ფიზიკურ დატვირთვას, როდესაც დავუშვათ ვირუსული ინფექცია, რა თქმა უნდა, ამ დროს გამორიცხულია სპორტული აქტივობა, კი ბატონო, ვერ შეძლებს, თუმცა აი ვირუსის დასრულების შემდეგ რამდენ ხანში შეიძლება ისევ სპორტულ აქტივობაში ბავშვის ჩართვა? პრინციპში, როდესაც ბავშვის ენერგია სრულებით აღდგება, 1 კვირის თავზე უკვე შეიძლება სპორტულ აქტივობაში ჩაებას გააჩნია დიაგნოზი, თუ არის მსუბუქი ვირუსული ინფექცია. კი ბატონო, და რაც შეეხება ზამთრის პერიოდს, ამით დავიწყეთ საუბარი, რომ ზამთარი უკვე სრულდება, ოღონდ იწყება შემდეგი გაზაფხულის ვირუსები, ხო? ანუ რა განსხვავება და უფრო ადვილად გადავიტანთ თუ არა გაზაფხულის ვირუსებს? კი ბატონო, მოგეხსენებთ, ზუსტად ეს ზამთრის ინფექციებიც მიეკუთვნება სეზონურ ვირუსებს და ზოგადად სეზონური ვირუსები შეიძლება დავყოთ 3 ტიპად, ხო? ეს არის სეზონური ვირუსები, რომელიც ზამთრის პერიოდში ხდება, ვირუსები, რომელიც კუჭ ნაწლავს აზიანებს და ძირითადად გაზაფხულის
ზაფხულის პერიოდში ხდება და სეზონური ვირუსებია, ასევე ვირუსები, რომელიც კანის ინფექციით მიმდინარეობს, მაგალითად, ხელფეხპირის დაავადება, ძირითადად კოქსაკის ვირუსია გამოწვევი და იწვევს ხელებზე, ფეხებზე და პირის ხრუში გამონაყარს. და ესეც რა თქმა უნდა ზაფხულის პერიოდში უფრო მეტად ხდება. ეს სეზონური ვირუსები ასე იყოფა და შესაბამისად, თუ ზამთარში ხდება ვირუსები, რომელიც რესპირატორულ, ანუ სასუნთქ-გზებს აზიანებს, უფრო შემდეგ გაზაფხულზე და ზაფხულში ინფექციები ხდება, რომელიც კუჭნაწლავის ტრაქტის დაზიანებით მიმდინარეობს. კი ბატონო, და აი ბაღის პერიოდს მინდა შევეხოთ, როდესაც აი ბავშვი არის, როგორც ამბობენ, გაციებული, კი ბატონო. სურდოა გაცემინებს და მშობელი ტოვებს, მიყავს ბაღში ბავშვი, ანუ ზოგადად გაციება არის თუ არა ვირუსი და როგორც კი შევამჩნევთ, რომ ბავშვს სურდოა, გახველებს, აცემინებს, უნდა დავტოვოთ თუ არა სახლში. ესე იგი გაციება არ არის ვირუსი, ეს არის ჩვეულებრივ უფრო ხალხური ცნება, გაციება, ხალხური ცნება და უფრო რაღაც მსუბუქად გამოხატავენ დაავადების სიმპტომებს. თუმცა ვირუსია. თუმცა არის ვირუსი და ძირითადად გამოწვევი არის რინოვირუსი, რომელიც ძირითადად ცხვირიდან გამონადენით ანუ სურდოთ ივლინდება, მაგრამ არის ხო გარკვეული რისკ ჯგუფები, რომელსაც ჩვეულებრივ ჯანმრთელ ბავშვს შეიძლება რინოვირუსი ქონდეს ამ მსუბუქად მხოლოდ ცხვირიდან გამონადენი და იყოს ვიღაც ქრონიკული დაავადების მქონე ბავშვი, რომელსაც შეიძლება ძალიან ისე თულდეს და კიდევ გამომდინარე, რა თქმა უნდა, უმჯობესია რომ აუცილებელია ბავშვი 2-3 დღე დარჩეს სახლში, დავტვირთოთ სითხეებით, ეს არის ჩვენი ბავშვებისთვისაც კარგი და სხვა ბავშვებსაც დავიცავთ ინფექციებისგან. კი ბატონო, და აი ზამთრის პერიოდში აქტუალური იყო ეგრეთ წოდებული ღორის გრიპი. კი ბატონო, ეხლაც რა თქმა უნდა გავრცელებული არის. დიახ, და რაღაცა მშობლებს გვეშინია ამ ღორის გრიპის, რამდენად საშიშია ეს? არ არის, არანაირად არ არის საშიში, უბრალოდ უნდა ადეკვატური ისეთი მართვა, მიდგომა და როგორც აღნიშნეთ, ტემპერატურის მართვა, სითხეების მიწოდება და 2-3 დღეზე მეტი თუ გრძელდება თანახლავს ხველა და სუნთქვის უკმარისობა, პედიატრის კონსულტაცია. კი ბატონო, და რაც შეეხება ზოგადად პრევენციას, რა თქმა უნდა, არის საუკეთესო საშუალება იმისთვის, რომ ჩვენი შვილები დავიცვათ და რას გვეტყვით ვაქცინაციას. რა თქმა უნდა, ვაქცინაცია იცავს, არის საუკეთესო საშუალება ზუსტად ეს ღორის გრიპის, ეგრეთ წოდებული ღორის გრიპის პრევენციისთვის. შეიძლება, თუმცა ეს არ ნიშნავს 100%-იანი ბავშვი არის დაცული, რომ არ შეხვდება ვირუსი, შეხვდება, მაგრამ გართულებები ნაკლებად გადაიტანს. კი ბატონო. კი, და აი ახლა ამ ეტაპზე მომართვიანობა როგორია? მომართვიანობა დეკემბერთან შედარებით არის უფრო შემცირებული, თუმცა გრიპის ვირუსები დაახლოებით მარტის შუა რიცხვებამდე ისევ გაგრძელდება. დიახ, და აი, როდესაც ბავშვებში ვირუსებზე ვსაუბრობთ, ანუ წლის განმავლობაში ნორმად რა ითვლება, აი რამდენჯერ შეიძლება იყოს ბავშვი დაავადებული ვირუსით? კი ბატონო, 5-6-8 ჯერ გააჩნია ასაკს, ესეთი წლის განმავლობაში ნორმად ითვლება. აი მაშინ რომ დავყოთ, დავშვათ ჩვილობა, ბაღი და კი ბატონო, ნუ ჩვილობის ასაკი ცოტა საყურადღებოა და ხშირი ავადობა, თუ რა თქმა უნდა, არც ასურველი არ არის იმის გამო, რომ ხშირად გართულებები მიმდინარეობს, უფრო გამოყოფ წლიდან 3 წლამდე ასაკში, 3 წლიდან 6 წლამდე ასაკში, ანუ ამ წლიდან 3 წლამდე შეიძლება 6-8 ჯერ ავადობდეს, 3 წლიდან უკვე 6 წლამდე უკვე 6 ჯერ 4 ჯერ ავადობდეს და შემდეგ დაავადებით სიხშირე უფრო იკლებს. დიახ, და თუ დაუშვათ უფრო მეტი სიხშირით ავადობს ბავშვი წლის განმავლობაში, მიზანშეწონილია თუ არა ჰაერის გამოცვლა? ჰაერის გამოცვლა ნებისმიერ შემთხვევაში კი მიზანშეწონილია, თუმცა აქ იმ დროს, როდესაც ბავშვი ხშირად ავადობს, თანმხლები სიტუაციას უნდა განვიხილოთ ხოლმე. ხშირად ბავშვი არის უფრო ისეთი დახურულ სივრცეში დიდხანს უხდება, ერთ სახლში ცხოვრობს და ძალიან ბევრი აქვს ვირუსებთან უფრო მეტი კონტაქტი და ასე შემდეგ. ეს რაღაცები უნდა გამოვრიცხოთ, ხო, ბავშვი პროფილაქტიკა უნდა დავიცვათ ბავშვის ჯანმრთელობა თავიდანვე, ხო? იმიტომ რომ და ასევე ჯანსაღი კვებით უნდა შევუწყოთ, ხელი ხშირად გავასეინოთ, რომ ესეთი სიხშირე შევამციროთ ავადობის. კი ბატონო, ცოტა დრო დაგვრჩა და აუცილებლად მინდა ალერგიაზეც გავაკეთოთ აქცენტი, იმიტომ რომ ხშირად დავუშვათ ვირუსული ინფექცია, სეზონური ვირუსი ალერგიაში გვერევა. როგორ სპეციალისტ რა თქმა უნდა, რა ჩვენ თუნდაც ხველა, აი თქვენი საუბრით არსებობს ალერგიული ხველაც. როგორ უნდა მიხვდეთ? ძირითადად ხველა ალერგიის დროს ხდება მხოლოდ იზოლირებულად, მხოლოდ არის ხველა, ან არის თვალებიდან ცრემლდენა, ცხვირიდან სურდო გამონადენი, მაგრამ რესპირატორული ვირუსული ინფექციების დროს ხველას ხშირად თან ახლავს უფრო მეტად სუბფებრილური ან ფებრილური ტემპერატურა.
გასაგებია და ცრუ კრუპი. აი ამ სიტყვის ძალიან გვეშინია მშობლებს. დიახ და რა შემთხვევაში ვითარდება და აი პირველი დახმარება როგორ უნდა გაუწიოთ ბავშვს სანამ დაუშვათ სპეციალისტის მიმართ. უფრო გარკვეულ ასაკში ხდება ეს 2-3-4 წლამდე ხდება ასაკში. ძირითადად ის იწყება უცაბედად, ხამის პერიოდში დაწყება თუ არა ბავშვი ეწყება. ძლიერი ხველა, სუნთქვის გაძნელება, ესეთი მყეფავი ხასიათის ხველა, დამახასიათებელი სიმპტომები ახასიათებს. პირველ რიგში რაც შეიძლება გავაკეთოთ ეს არის ბავშვი ჰაერზე გავიყვანოთ, ინგალაცია ბუდესონიდით შეიძლება გავაკეთოთ ამ შემთხვევაში, თუ არ მოეხსნა ბუდესონიდზე, უკვე რა თქმა უნდა სასწრაფო გადაუდებელ დახმარება გამოვიძახოთ. კი ბატონო და ჩვენი საუბრის დასასრულს ბავშვის ჯანმრთელობის ფორმულა, ასე ვთქვათ, რო გითხრათ. ბავშვის ჯანმრთელობის ფორმულა ეს არის ჯანსაღი კვება, რა თქმა უნდა, ჰაერზე გაყვანა და სპორტული აქტივობა. და მე მგონი წყალი ცურვა არის ძალიან კარგი. ცურვა კი ბატონო, სპორტულ აქტივობაში ცურვა. და სითხი, აი მინიმალური მაინც რაოდენობა რამდენი უნდა იყოს, რაც უნდა მივაწოდოთ, ну რა თქმა უნდა, ხა ჩვილი ბაღი და 500 მილილიტრი მაინც, აი მინიმალური ესეთი ბაღის ასაკის ბავშვისთვის ეს და თუ წყალი არ უყვარს, შეგვიძლია რაღაცა კომპოტების სახით. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. აი ესეთი საინტერესო საუბრისთვის, საჭირო რეკომენდაციებისთვის ჯანმრთელობას უსურვებთ ჩვენს პატარებს. დროებით წარმატებები. ნეონატოლოგი ნინო გორგაძე იყო ჩვენთან. ჩვენ ვისაუბრეთ სეზონურ ვირუსებზე. დროებით მალე დაგიბრუნდებით.